საზოგადოება ევრენისა ცდილობს ჩვენს მოსახლეობას კიდევ უფრო ახლოს და ღრმად გააცნოს ჩვენი ქვეყნის მემკვიდრეობა. ამ კუთხით ჩვენ თანამშრომლობთ ქვეყნის წამყვან ინსტიტუციებთან და მათთან ერთად ვამზადებთ ძალიან მნიშვნელოვან პუბლიკაციებს და ჩვენს მოსახლეობას საშუალება აქვთ, რომ გაიცნონ და შეიმეცნონ ის საგანძური, რასაც ქვია ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა. საზოგადოება ივერიისამ ხელნაწერთა ეროვნული ცენტრისთვის საგამოფენო დარბაზის ინვენტარიც შეიძინა. წელიწად ნახევარია, რომ ძალიან აქტიურად თანამშრომლობს ფონდი ივერიისა და გასაგებია, იმიტომ რომ მისი ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის სწორედ ქართული ეროვნული მემკვიდრეობის დაცვა და მისი პოპულარიზაცია. ხალხთან, განსაკუთრებით ახალგაზრდობასთან უფრო ახლოს მიტანა ყველაფერ იმისი, რაც ჩვენს მართლა ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ერის ღირსებას წარმოადგენს. საზოგადოება ივერიისა. დატოვე შენი კვალი ისტორიის ახალ ფურცელზე.